ეს ვიდეო კარგი ალიყური იქნება ზოგიერთი მამაკაცისთვის, მაგრამ ბოდიში ცივი წყალი დალიეთ. რატომ არ ბრუნდებიანო ქართველი ქალები ემიგრაციიდან, მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა უკვე მისი პრობლემები მოაგვარა. მე გიპასუხებთ, რატომ არ ბრუნდებიან. ჯერ დავიწყოთ იქიდან, ვინ რა მიზეზით წავიდა. ძალიან ბევრს გამოუვალი სიტუაცია ჰქონდა, ბევრს უკეთესი მატერიალური მდგომარეობა უნდოდა და ახლა ვისაუბროთ დანარჩენ ბევრზე. ჩემი დედაჩემის, ბებიაჩემის თაობა, რომელიც ახლა ემიგრაციაშია, დაქორწინებულია მოტაცების, მოტყუების, გარიგების, ვითომ სიყვარულის, უბრალოდ მოწონების და ძალიან დიდი სიყალბის საფუძველზე. სადღაც ქორწიში, ქელეხში, თეატრში ვიღაც მოეწონებოდათ, სტაცებდნენ ხელს, დაისვამდნენ ცოლად და ერთ-ორ თვეში უკვე ცოცხი რომ მოძველდებოდა, იწყებდნენ მის გამოზრდას. და რას ნიშნავდა ეს? რა თქმა უნდა, ძირთაყრილი ნასკების შეგროვებას და რეცხვას ხელით, სახლის ლაგებას, შვილების აღზრდას, ოღონდ ისი აღზრდას კი არა, როგორც თვითონ დედას უნდოდა. დედამთილი, მამამთილი, ნათლია, მეზობელი და ყველას მეტი უფლება ჰქონდა ვიდრე დედას. მერე რამე რო იქნებოდა, დედის ბრალი იყო, შენ გაზარდე ასეთი და იმიტომ იქცევა ასე. რა თქმა უნდა, არ ჰქონდა უფლება მეზობელთან გასვლის საჭორაოდ, ქუჩაში უბრალოდ სეირნობის, თუნდაც მეუღლესთან ერთად, ღიმილის, სიცილის, რა რესტორანი, რა კაფე. უბანში რომ ძლები შეიკრიბებოდნენ, მათთან დაჯდომა და ყავის დალებაც მრუშობა იყო, კორექტულად რომ თქვა, თქვენს ენაზე კი ვიცი რაც იყო. თუ დედასთან, მეგობართან ან სადმე დაბადების დღეზე წასვლა უნდოდა, ნებართვა უნდა აეღო, მამამთილიდან დაწყებული ქმრის ბიცოლა, დეიდა, მეზობელი და ბოლოს ესე დიდ პეჩატს არ ტყავდა ხოლმე მისი უმაღლესობა მეუღლე. რა თქმა უნდა, არ ჰქონდათ უფლება საკუთარი ოცნების პროფესია მიეღოთ. მერე ბავშვები გაჩნდნენ უნივერსიტეტში როგორ ივლიდა. ახალ წელს აღდგომას და ყველა საოჯახო დღესასწაულზე ქალი ჯერ დღესასწაულამდე 5 დღით ადრე და მერე მას შემდეგ კიდე 1 კვირა ფეხზე უნდა მდგარიყო, ეცხო, ეხარშა, ეწვა. აბა ეხა ახალ წელს სტუმრებს ისე თუ არ დახვდი, როგორც ოჯახს ეკადრება, რესტორანში წახვედი, რა ქალობაა ეგ. სული უნდა გაგძვრეს, სახე უნდა დაკარგო, იმისთვის რომ ოჯახი ასახელო. აბა სხვა რა დანიშნულება აქვს ახლა ქალს. ახო, კიდე გქონდათ ერთი დანიშნულება, შვილების გაჩენა. ინტიმური ურთიერთობაც რა თქმა უნდა მაგისთვის იყო საჭირო. აბა ქალს რა სჭირდებოდა? მერე 9 თვე მთელი ტოქსიკოზი, წამლები, ექიმები, სიმძიმე. მერე ბოლოს გააჩენდა და შუაზე რო იხეოდა, მის კივილს ქმარი ეზოდან საგრძელოებით ეგებებოდა საძმაკაცოსთან და სანათესაოსთან ერთად. ამის მერე რა თქმა უნდა პამპერსები, რეცხვა, ღამის თევა და ამ შემდეგ დედას, იმიტომ რომ ქმარი მუშაობს, ფული შემოაქვს. ცოლს საერთოდ ვინ ეკითხებოდა, იქნებ თვითონაც უნდოდა მუშაობა და ფული შემოტანა. არამე ოცნების პროფესია ჰქონდა. არასოდეს არ საუბრობდით და უსმენდით ცოლებს, რა აწუხებდათ, რაზე ოცნებობდნენ, რა სურდათ, რა ხდებოდა საერთოდ მათ შინაგან სამყაროში. არ ცდილობდით მათ გაბედნიერებას, არ მიგქონდათ ყვავილები ჩვეულებრივ დღეს, არ სეირნობდით მათთან ერთად უბრალოდ ქუჩაში. არ ეუბნებოდით კომპლიმენტებს, ლამაზ სიტყვებს. ეხლა არ დამიწეროთ ზღაპრებს ვყვები და ეგეთ რაღაცები სად ხდება და ადრე მით უმეტეს ხალხი საჭმელზე ფიქრობდა და რა დროს საუბრები და სეირნობებიაო, მაგრამ ხდებოდა ადრეც ეგეთები. იყვნენ მამაკაცები, რომლებიც ცოლებს აცხოვრებდნენ ისე, როგორც ნამდვილ ქალს, საკუთარ დედოფალს, იმიტომ რომ ქალი არის ცოცხალი არსება, ნაზი, რომელსაც ფიზიკურზე მეტად სულიერი კვება სჭირდება, იმისთვის რომ გაიღიმოს და ესე არ გაგექცეთ, როგორც ახლა გაგექცათ. და საერთოდ, ქალს ჰქონდა კონკრეტული ფუნქციები ოჯახში, მხოლოდ მისი ფიზიკური შესაძლებლობებიდან გამომდინარე. გონებრივად, ხშირ შემთხვევაში, ხმის უფლებაც კი არ ჰქონდა გადაწყვეტილების მიღებისას. რა თქმა უნდა, ეს ვიდეო ყველას არ გეკუთვნით, არსებობს ნორმალური ოჯახებიც საქართველოში, მაგრამ ეკუთვნის იმას, ვისაც ეკუთვნის. და ასეთმა ქალებმა, როგორც კი ნახეს შანსი, რომ სადმე წასულიყვნენ, ფინანსურად ოჯახს გვერდით დადგომოდნენ და ამით ფასი დაედოთ საკუთარი სიტყვისთვის და ზოგადად არსებობისთვის, რა თქმა უნდა, დაუფიქრებლად ადგნენ და წავიდნენ. ზოგიერთი მათგანი დღესაც ვერ ხვდება ამას, იმიტომ რომ თავის ქვეცნობიერში არ იქექება და ვერც იმას ხვდება რეალურად რატო წავიდა და ვერც იმას ახლა რატო არ ბრუნდება უკან. უბრალოდ აღარ უნდათ დაბრუნება და ვერ ხსნიან რატო. მაგრამ არ უნდათ იმიტომ, რომ ახლა არიან თავისუფლად. გადიან კვირაში ერთხელ გოგოებთან ერთად სადღაც ლამაზ კაფეში, იღებენ ფოტოებს, ხსვავენ ყავას, ჭორავობენ და ამით იმუხტებიან, რომ ისევ შეძლონ მუშაობა. ასევე ყიდულობენ ლამაზ ტანსაცმელს საკუთარი თავისთვის, საღამოს ძილის წინ ხელის კრემს ისვამენ, საკუთარი ფული გაუჩნდათ. და ახლა უკვე ეკითხებიან, რა ფერის მეტლახი დააგონ სამზარეულოში თუ ტუალეტში და ამით ის თავს გრძნობს ცოცხალ ადამიანად და ოჯახის სრულფასოვან წევრად.
ზოგიერთი მამაკაცისთვის თავისუფლება ნიშნავს მრუშობას. თქვენებური სიტყვით, რა თქმა უნდა. მაგრამ ქალისთვის თავისუფლება იცით რა არის? როცა უნდა დაიძინებს, როცა უნდა ჭურჭელს გარეცხავს, როცა უნდა გარეთ უბრალოდ ისე ირნებს, ჩიტებს და აპურებს, მეგობართან ჩამოჯდება და აზრებს და ემოციებს გააზიარებს, გაიღიმებს და იცხოვრებს ლაღად. და ამ ნეტარი თავისუფლების მერე თქვენ კიდევ გიკვირთ, რატომ არ ბრუნდებიან იქ, საიდანაც რეალურად გაიქცნენ. ტყვეობას გაექცნენ, ფსიქოლოგიურ ტყვეობას და ძალიან ბევრი ფიზიკურსაც კი. ზოგს საერთოდ არ ქონდა ესეთი გაუსაძესი მდგომარეობა, მაგრამ მოიმიზეზეს აი ვიღაცამ რემონტი გააკეთა და მოდი ჩვენც გავაკეთოთ. აი ბავშვი სტუდენტი გახდება და ხო ჭირდება რამე. გახდა ეს ბავშვი სტუდენტი, დაამთავრა, ცოლიც მოიყვანა, შვილი წყავს. ეხა ის ბავშვი გახდა სტუდენტი, მერე ის დაქორწინდება და ესე გრძელდება მთელი ცხოვრება. ნორმალურ შემთხვევაში, როდესაც ოჯახში გასაჭირი დგება, ყველა თავის წიპასუხისმგებლობას იღებს და თუ კი ცოლი იძულებულია სადმე წავიდეს და იმუშაოს ოჯახს გადასარჩენად, ორმაგად ვალდებულია ქმარი გაყვეს კი არა, წინ გაასწროს. ეხლა ნუ დამიწერთ ძალიან გთხოვთ, ევროპაში კაცების სამსახურები არ არის და რაღაცა უსაბუთოდ ვერ იპოვის სამსახურებს ბლა ბლა ბლა. რამდენი კაცია იცით ევროპაში, ამერიკაში? თავის ცოლთან ერთადაც ალაგებენ კიდეც კაცები. და ძალიან ბევრია ისეთი, რომელმაც ცოლის შვილებს არ დააშორა და თვითონ აიღო საკუთარ თავზე მთელი პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, არასოდეს დავაკნინებ კაცს, რომელსაც პრობლემები აქვს ჯანმრთელობასთან, ფიზიკური თუ მენტალური, მაგრამ 2 მეტრიანი და 2 ხელფეხიანი ჯანმრთელი და მუცეში რომ 20 კილო ჭური გაქვთ ჩადგმული, ეგეთები რომ ლუდის ფულს ელოდებით, დედისგან, ცოლისგან, დისგან თუ ნებისმიერი ქალისგან, ბოდიში, მაგრამ არალი იყოს თქვენზე ეს კომენტარები. წესით უნდა დამებლოკა ბილსიტყვების გამო, მაგრამ გაკვდებათ ზედ. ეხლა რაცა უნდა მაზოლი აგეწვათ, აქვე აუცილებლად უნდა ითქვას. ესეთი ქალები, რომლებიც წლების განმავლობაში წასულები არიან, თუნდაც იქ ახალი ბოიფრენდები ყავთ, არ ტოვებენ საკუთარ ოჯახებს საქართველოში, შვილებს, დედამთილს და მამამთილს და მთელს ოჯახსაც კი საჭმლის, წამლის და ტერმოყვარის ფულს მაინც უგზავნიან. ზრუნავენ, კონტაქტზეც არიან, შვილებს რჩევებს აძლევენ და ზუსტად ისევე აგრძელებენ ზრუნვას ოჯახზე, როგორც მაშინ, როცა საქართველოში იყვნენ. და როგორ იქცევიან მამაკაცები? გადაადგამენ თუ არა საზღვარზე ფეხს, ერი, ღვინო, დუდუკი ქალები, ფული, თავისუფლება და იმის კაცობაც კი არ ყოფნით, რომ შვილების დედას უთხრან. იცი რა, ბოდიში მე აღარ მიყვარხარ, სხვა გავიცანი და მოდი ერთმანეთს დავიმშვიდობოთ, მაგრამ მე თქვენზე ვიზრუნებ და ჩემს წილ პასუხისმგებლობას შევასრულებ. არა, რაღაც ძუნძღლიან მიზეზებს მოძებნიან, შენ ვიღაცამ გუშინ Facebook-ზე კომენტარი დაგიწერა და ალბათ რაღაც გაქვს მაგასთან, 3 დღის წინ რესტორანში იცეკვე და რატო იცეკვე, 4 დღის წინ გირეკავდი არ მიპასუხე და ალბათ ვიღაცასთან იყავი და ესეთ არაკაცულ გზებს მიმართავენ იმისთვის, რომ უღირსად დაემშვიდობონ ძველ ოჯახს, ფეხებზე იკიდებენ საკუთარ შვილებს და ხელში ატოვებენ დედას, რომელსაც რა 500-600 ლარიანი შემოსავალი აქვს, ან ეგეც არ. დასკვნა. რა თქმა უნდა, ყველა მამაკაც არ ეხება, ღმერთმა დაგვიფაროს, მე აქ კაცებს უყურებ ისე შრომობენ ოჯახისთვის, პატივისცემის გარდა არაფერი ეკუთვნით, მაგრამ სტატისტიკურად რომ შევადაროთ, ქალები, რომლებიც ემიგრაციაში მიდიან და უკან არ ბრუნდებიან, ზუსტად იმ მიზეზით, რომ არაკაცი ქმრები ყავთ და სიცოცხლე გაუმწარეს წასვლამდე, მაინც ზრუნავენ მათზე. ხოლო მამაკაცები, რომლებიც ემიგრაციაში მიდიან, თავიანთ საყვარელ ცოლებს, რომლებზეც ერთ დროს მზედამთვარე ამოდიოდათ, საკუთარი შვილებიანად უპატრონოდ ტოვებენ. რაცა უნდა მწარე იყოს, ეს რეალობაა, ალბათ უმეტესობა დამეთანხმებით, ძალიან ბევრი ალბათ არ დამეთანხმებით, მაგრამ ამ თქვენი კომენტარებით საკუთარ სახესავლენთ, რომ მაზოლი გეწვით და თქვენს გელოდებით კომენტარებში თქვენი ვერსიები დაწერეთ, რატომ არ ბრუნდებიან ემიგრანტი ქალები სამშობლოში, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები ასე თუ ისე მოაგვარეს.